მოგესალმებით. ამ ვიდეოში თქვენ ისწავლით, როგორ დააყენოთ LightShot-ი თქვენი Google Chrome-ის, თქვენს Google Chrome-ზე. ეს გახლავთ ეკრანზე ფოტოების გადასაღები ინსტრუმენტი, რომელიც ყველა Microsoft-ის პროგრამას ახლავს, ბუნებრივია, თუმცა ეს ინსტრუმენტი იმით არის კარგი, რომ უფრო მოსახერხებელი და უფრო მრავალფეროვანი ფუნქციები გააჩნია. იმისათვის რომ დააყენოთ ეს LightShot-ი, უნდა მოიძიოთ რა თქმა უნდა Google-ის საძიებო სისტემაში და შემდეგ მოძებნოთ აი ეს ზუსტად სადაც აწერია Chrome Web Store LightShot-ი, რომელიც არის განკუთვნილი Google Chrome-ისთვის. ასე გამოიყურება ეს ინსტრუმენტი. ვაჭერთ აი ამ ხილავს Add to Chrome-ს ლოჯად რომ არის მარჯვენა მხარეს. ველოდებით ცოტა ხანს, გამოაგდებს ასეთ ფანჯარას, სადაც არის შემოთავაზება, რომ დავამატოთ ეს ინსტრუმენტი ჩვენს Google-ს. რა თქმა უნდა, დავამატებთ. ველოდებით კვლავ ცოტა ხანს და სულ მალე მარჯვენა მხარეს ზედაველში გამოჩნდება ეს ჩვენი LightShot ეკრანზე სურათების გადასაღები ინსტრუმენტი. აი ესიც, როგორც ხედავთ, მზად არის უკვე გამოსაყენებლად, იმისათვის რომ გამოვიყენოთ, ვაჭერთ უბრალოდ აი ამ ხილავზე და შემდეგ უკვე კურსორის მარცხენა ხილავით მოგვაქვს სადამ, იქამდე სადამდეც გვინდა გადავიღოთ ჩვენ ფოტო, მაგრამ აი აქამდე მინდა გადავიღო ამ შემთხვევაში ეკრანზე ფოტო და გამოჩნდება ესეთი მენიუ, რომელსაც აქვს ძალიან ბევრი ფუნქცია და ახლა განვიხილოთ თითოეული მათგანი ცალ-ცალკე. პირველ რიგში განვიხილოთ ეს ფუნქცია, ეს გახლავთ ეგრეთებული ფენ, ანუ კალამისტრის ფუნქცია, რომლის გააქტიურებითაც ჩვენ შეგვიძლია დავწეროთ ნებისმიერ რა. ესე. ეს გახლავთ ესეთი ფიგურების ასე ვთქვათ, შექმნის ფუნქცია. ნებისმიერ რამ შეგვიძლია გავაკეთოთ. ეს გახლავთ ისრის დაყენების ფუნქცია, რომ მომხარესაც გვინდა მომხარეს დავაყენებთ აი ამ ისარს. მაგალითად აი ეს ვატრიალებთ ჩვენი როგორც მოგვიხერხდება რა თქმა უნდა და როგორც გვინდა. ეს გახლავთ ისეთი ოთხკუთხედის ჩასმის ფუნქცია. ეს კიდევ მარკერის ცია შეგვიძლიათ ასე მოვნიშნოთ ნებისმიერ რამ. აი ეს გახლავთ ფერების ცვლის ფუნქცია, შეგვიძლია ფერები ვარეგულიროთ, მაგალითად ამ შემთხვევაში შევცვალოთ ფერი, როგორც ხედავთ. და ეს ყველაზე კარგი და გამოსადეგარი რამ, ეს გახლავთ ტექსტის დადების ფუნქცია, სადაც ჩავსვამთ ჩვენ აქ, შეგვიძლია უკვე ჩავწეროთ ნებისმიერ რამ. მაგალითად it, ამ შემთხვევაში ინგლისური შრიფტია it is. როგორც ხედავთ, აი აქ ჩაჯდა ეს ჩვენი წარწერა. აი ეს არის საინტერესო იმდენად, რამდენადაც თუ რაიმე შეგვიშალოთ, ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ, დავაჭრეთ უბრალოდ ამას და გავაკროთ ჩვენი გაკეთებული, როგორც ხედავთ, ხრება. და შემდეგ ხელახლა გავაკეთოთ ის, რაც გვინდოდა და ანუ რედაქტირების ფუნქციაც აქვს, როგორც ხედავთ, აი ჩვენს LightShot-ს. ახლა განვიხილოთ ქვევით მოცემული მენიუ. ეს გახლავთ შენახვის ფუნქცია, ბოლოს გავაქტიურებ ამ ფუნქციას. ეს გახლავთ ამობეჭდვის პრინტის, ასე ვთქვათ, ხილაკი. ამ ხილაკით ჩვენ შეგვიძლია მოვიძიოთ მსგავსი ფოტოები Google-ში. ეს გახლავთ სოციალურ ქსელებში გაზიარების ფუნქცია. ეს კიდევ ასე ვთქვათ, თქვენი ეკრანზე გადაღებული ფოტოს გაზიარების ფუნქცია, ოღონდ ბმულის სახით გაზიარების ფუნქცია. თუ ამას დააჭერთ თქვენ, გამოხდება ქვემოთ ესეთი ფანჯარა. ერთი არის დაკოპირების ფანჯარა, მეორე არის გახსნის ფანჯარა. შეგვიძლია პირდაპირ დააკოპიროთ ეს ჩვენი ბმული და შეგვიძლია გავხსნათ და შემდეგ აი ეს ბმული წავიღოთ იქ, სადაც გვინდა და სადაც გჭირდება. რა თქმა უნდა, ცოტათი უნდა დაველოდოთ ამ ყველაფერს, აი
ხედავთ თქვენ გაიხსნა ეს ჩვენი ბმული და შემდეგ ეს შეგვიძლია დავაკოპიროთ ჩვენ ეს ბმული და წავიღოთ სადაც გვჭირდება. ახლა მე ისევ გადავიღებ ფოტოს ხელახლა, რომ განახოთ თუ როგორ შეიძლება შევინახოთ ჩვენს დესკტოპზე აი ეს ფოტო. აი ეს ხილაკი, როგორც წეღან გითხარით, როდესაც დავაჭერთ ჩვენ აი ამ ხილაკს, რა თქმა უნდა, ჩვეულებრივ გამოიშლება ეს ფანჯარა, რომელიც ყველასთვის არის ნაცნობი. შეგვიძლია სახელით შეუცვალოთ, მაგალითად დავარქვათ 12, შევინახოთ დესკტოპზე ან ნებისმიერ ადგილას, სადაც გსურთ, ამ შემთხვევაში მე ვინახავთ დესკტოპზე. და ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, შეინახება დესკტოპზე. შევამოწმოთ. აი, როგორც ხედავთ, ჩვენ წარმატებით შევინახეთ აი ეს ჩვენ მიერ გადაღებული ეკრანის ფოტო. როგორც ხედავთ, არის დესკტოპზე შენახული.